ხო, მაგრამ მანდ ერთი რამე არის, როდესაც ერთი ადამიანი გეუბნების რომ ეს არის გეუბნება ცუდი, შეიძლება ეჭვის კითხვის ნიშანი გაგიშდეს, რომ რატოა ეხა ეს და მოდი ვნახავ, მაგრამ როდესაც გეუბნება 10, 100, 1000 და შენს ირგვლივ, შენი ოჯახის მშობლების ირგვლივ ხდება მსგავსი რამ, როდესაც ადამიანები თავს იკლავენ მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაც წააგეს თანხები ასტრალური და შემდეგ ამას ვეღარ აბრუნებენ, მაგრამ ყველაზე მთავარი აქ თვითშეგნებაც არის, ეს ალბათ ცოტა უფრო მოზდილებშია, რომ შენ როდესაც გიჩდება $100 და შედიხარ იქ და თამაშობ და იგე პირველ ჯერზე დავუშვათ $200 ან $300, ამას რა მნიშვნელობა აქვს, ხო? აქ ცოტა ავტომატურ რეჟიმში უნდა ჩაერთო სხვა რამე, რომ ვაი და მე რომ წავაგო, ჩემ მშობლებს ხომ ამისი გადახდის საშუალება არ აქვს, ანუ მე აპრიორი რაღაც ცუდ რამეზე მივდივარ. Tu ეს შეგრძნება არ აქვს, შენ იმას გინდა აუხსენი, გინდა ათაჟე რა უხსნა, ის მაინც ვერ გაიგებს ამას. რა თქმა უნდა, მე გიპასუხებთ როგორც პროფესორი ფსიქიატრი. აზარტული თამაშების პათოლოგიური მიდრეკილება დღესდღეობით ფსიქიატრიულ დაავადებათა ნუსხაში შესული. მას სჭირდება მთელი რიგი ძალიან სერიოზული სამკურნალო პროფილაქტიკური ღონისძიებები, სადაც ეს არის ძალიან საშიში ფენომენი, როცა ამას ამ აზარტს მოსდევს ზუსტად ის მომენტი, რასაც ახლა ვლაპარაკობ, პასუხისმგებლობის გზნობის დაქრობა და ყოვლის მომცველი ისეთი ზრახვა, ერთი ბნება, რომელიც ფაქტიურად რგუნავს მის ყველა სასოციო ფუნქციას, სასოციო მოთხოვნილებებს და მის სოციალურ როლს საზოგადოებაში. ეს არის ძალიან საშიში, იმდენად რამდენადაც ამის უკან, აი, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, აი, ტოტალიზატორებზე და ასე შემდეგ, ამის უკან დგას ძალიან ცუდი ფენომენი, რასაც ქვია ქონების მოხვეჭა და სარგებლის მიღება და არა თვითონ პროცესის აი ამ შემოქმედებითი ნაწილით თკბობა. აი მე გეტყვით, რომ ამ ჩვენ თამაში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ამ პროექტში, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, უმთავრესი და განსაზღვრელი არის თვითონ პროცესი და არა ის ვთქვათ პრიზი და არა ის ვთქვათ მოგება, რაც ამის შედეგად, რასაც ამის შედეგად მოქალაქეები იღებენ. მე მინდა გითხრათ ერთი ძალიან პატარა ისტორიული რემარკა, როცა 78 წელს არგენტინელებმა მსოფლიო ჩემპიონატი მოიგეს ფეხბურთში და იმდროინდელმა მთავრობამ გადაწყვიტა ისინი ფულით აეჯილდოებია, ჩემპიონატის საუკეთესო ფეხბურთელმა მარიო კემპესმა ზიზღით განაცხადა, რა ფულზე ლაპარაკობ, ჩვენ ფულის გულისთვის არ თამაშობთ და ის დღემდე არის არგენტინის ეროვნული გმირი, იმიტომ რომ დიდი საქმეები ფულისთვის არ კეთდება ამისთვის, დიდი საქმეები კეთდება სულისთვის, იდეისთვის და შინაგანი მესთვის, იმისთვის, რაც ადამიანს ახლოვებს უზენაესთან. ძალიან ძნელია, ეს არის რაღაც ერთგვარი ნარკომანია. იმდენად რომ, იმდენად მიჯაჭვული ხდება ადამიანი აი ამ აზარტულ თამაშზე, რომ ვერც კი ხვდება, როგორ ჭაობში ეფლობა და აი ამ ჭაობიდან ამოსვლის საშუალებებით ისევ ცდილობს, რომ ისევ ტოტალიზატორში დაბრუნდეს. ანუ იმ წაგებულ თანხას ფიქრობს, რომ ეხლა მივა და მოიგებს და უფრო ეფლობა. რაღაც თითქოს ეშმაკისგან არის შეპყრობილი, გონება უბნელდება, როდესაც სათამაშო აპარატს ხედავს. მე ხლა მათი ნასაუბრებიდან გამომდინარე ვამბობ ამას და ყველას ვურჩევ, რომ აი როგორც რაღაც სიბინძურეს მოერიდება ადამიანი და გვერდსაულის და შორს ჩაულის, რომ არ მიეკაროს, არ შეეხოს, აი ესევე უნდა ერიდოს მოზარდი თაობა აზარტულ თამაშებს, იმიტომ რომ ერთია, რომ დაიწყებს თამაშს, მაგრამ მერე აქედან გამოსვლა ძალიან ძნელია და პრაქტიკულად ზოგჯერ შეუძლებელიც ხდება და სულის დაღუპვის მიზეზიც ყოფილა ეს აზარტული თამაშები ადამიანისა, რომ გაუყიდი ამას თავისი სული, რა ვიცი, რაღაც ისეთ მძიმე ცოდვებში ჩაფულა აქედან გამომდინარე.